მასო აქარის და მინდა შევეკითხო ბატონ თორნიკეს ბატონ ბექას მინდა ასევე შევეკითხო და თქვენ რა თქონდა რომ რა არის ახლა იმხელა პრობლემა ეგრო რაც ვერ შეისწავლეთ ლამის კომისია უნდა შეგეთნათ აი ამ პარკირების თემაზე რა პასუხია მაინტერესებს იმიტომ რომ სხდომაზე დავსვი მაგ საკითხი და სხდომაზე რომ მივიღე გარანტია იმისა რომ გაერკვეოდეთ დაავალეთ და გაერკვეოდა ეს ყველაფერი ორმაგი პარკირების გადასახადის ქალაქის ტერიტორიაზე ბაზრის ტერიტორიაზე ანუ ორმაგი დუბლირებული გადასახადია კიდევ ერთხელ ვამბობ ასევე პარკირების გაუმართლობა და მოშლილობა არც ვიდეო კამერებია არც თვითარია არც ინფორმირებულია მოსახლეობა და არც ინფორმირებულია ის თანამშრომლები რომლებიც ასე ვთქვათ იღებენ არც ფიტრის და ყველანაირი ელექტრონული ხელსაწყოების გარეშე იღებენ აი გადასახადს მოქალაქეებისაგან და რა არის ამ კუთხით რა არის გაკეთებული ის მაინტერესებდა რა ვისაუბრე რამოდენიმე სხდომის უკან უკანონო საგზაო ნიშნებზე ბაზრის ტერიტორიაზე მეგრელიშვილის ქუჩაზე რამოდენიმე მასეთ ნიშნია თავში და ბოლოში ყველა მხარეს და ეს ნიშნები ისევ იკარის დღესდღეობას თუ ქარმა მოაგდო არ ვიცი და წააქცია მაგრამ თქვენ ყოველ შემთხვევაში ეს არ გაგიკეთებიათ და ბაზრის ადმინისტრაციასთან არ ქონიათ საუბარი და არც საპატრულოსთან როგორც ხედავდა ხალხი გაჯარიმება კიდევ ერთხელ ვამბობ რა რო არავინ არ ამბობდა შეიძლება ეს განცხადებების არა არა ის ბოლოს სამუშაოს კი ბატონ მასოს ბოდიშ მოხდი პერიოდულობა რომელიც გრაფიკის მიხედვით არის განსაზღვრული არ სრულდება და საბოლოო ჯამში წლის ბოლოსთვის უკვე შეფსება ხდება ასევე ჯარიმების სახით არის გამოწერილი მათზე წერილი გაგზავნილი და შესაბამისად დასაანგარიშებელია ახლა საერთო ჯამში რამდენია ჯარიმა მაგრამ სამი წელია მიმდინარეობს და ყოველ წელიწადს არის ჯარიმა და რატომ არის ასე რომ სულ უგრძელებთ და ასე ვთქვათ ანუ რაღაც მაგრამ ეს ბატონო თქვენ მიიღეთ პირადად თქვენ მიიღეთ ეს პირადად თქვენ მიიღეთ ეს ვიდათ რა მგონია ხა თქვენ რომ გაერკვიოთ ამაში და რაღაც ქრედიტი ღონისძიებები ჩატარ და მას რა მგონია რომ თქვენი ინტერესი იყო თქვენი ინტერესი იყო და ყველაფერი მაინტერესი იყო და პარტირების თემა ძალკე განცხადების საკით უნდა ვქვათ იმიტომ რომ ძალკე გავიაროთ იმიტომ რომ ინტერო სერიოზული თემა და ძალკე საუბრობთ კონკრეტულ საკითხზე და არ მინდა არ გადაუხვიოთ თქონდა იქნება რომ საგრაბულოს თემა როცა დასრულდება როცა გამოაცხადოთ თქვენ საგრაბულოს თემის დასრულებას უბრალოდ მეტი ყურადღება იყოს რა ამიტომ ახლა კოლეგები რა გავწამო რა გავხრა მე რა გავხრა რა გქნა და იმიტომ მეუბნები იმიტომ ვამბობ მე საგრაბულოს სტომაზე რომ მე კაციშვილი არის მე შევიტანო ცნება შევიტანო რა წინდა რა რაც ვისაუბრებ ყოველთვის საგრაბულოს სტომაზე რა სხვა ვერცობი წავდა ეს ეს დაგიდა ეს კონდა შე არ წელია 20 წუთი 15 წუთი რაღაცა და აა გარწელია ეს არის მოხსენება ვისაც აქვს არამედ მოხსენება არ ვარ მე ვარ დეპუტატი რომელიც როგორც თქვენ ყველა თქვენ ამერ მომისმინე ნებისმიერ თემაზე ნებისმიერ დროს ჩემ თემაზე ყავსაუბრობ კაცო წინა თემაზე საუბრობ ხალხის თემაზე გაიგე და ვაფშე არ დაინტერესებს შენ ეს თემა აინტერესებს რა კომუნიკაცია ქონდა საპატრულოსთან ბაზრის ადმინისტრაციასთან ისევ ისინი როა ისევ რა ქვია ის საძაო უკანონო ნიშნები რო არის აგილებასთან დაკავშირებით გააკეთე რამე რა შეშო სამდენი თამი სამშაო ჯგუფი შედგა რომელიც ბაზრის თემას განიხილავს დღეს სხვათაშორის დამარეგული არიან ის სამშობლიშია ბაზრი პარკირებაზე საუბრი ხო მიერად ბაზრის საკითხებს მათ შორის ერთ-ერთი საკითხი არის ეს პარკი ეს ნიშანი ვარ გუენ რა ჯერ ეს ნიშანი კაცო მაგას არ უნდა კომისიიდან არ უნდა საპატრულოს სამშაოში ზარდა ადმინისტრაციაში ასე ასე გარბიხარ ეს თემა კარგია ძმა შენი მიძღობა გასაგებია შენი მიძღობა აი არაფრიდა რა სხვა ამიტომ არაფრიდა დამთავრდა სხდომა და გავა აი დამთავრდა შენ არ თქვი რომ დამთავრდება სხდომა მოგწემო სხვა რა მომეცი დედა და სიტყვა
სუსტად ამიტომა შევცვალოთ ამიტომა შევცვალოთ ماشي საკრებულოს ისეს იგი თორე მე თორე მე შევცვალოთ ყოველთვის უთქვი გამიგე ყოველთვის უთქვი მაგრამ ესა თქვენი მიდგომა მოსახლეობის მე ხო აღთანგრო თორე რასთან რასაო მარაკორე შევცვალოთ მე გიგეულები დრისა მიდგომა შევცვალოთ განცხადება შენი და შევცვალოთ ერთიერთზე გოდიშავზობეთ ის მე გოდიშავზობეთ აზრი აი ეხლა ეს არის ასაგდებად ნათქვამი სიტყვა და არ გავა გადაარე ეხლა რა უნდა შენზე გოდიშის მომწელი მე არ ჯერ იმიტომ რომ ისე არ მოიქცე უკავშირდება მოიგეთ შენ მოიგეთ გოდიშის მომწა ხაშკაცობა გამიგე ისე რატოგონიას ხო რატოდან ძილობა და თუ ადამიანი ყვალია და არ ამართალი უნდა მოიხადოს გოდიში გამიგე არა ყვალია მაგრამ შენ ეს ყველაზე მიგაჩნია რომ სწორად შევარ რა გამ დღევანდელ სწავლაზე უკვე მე რამდენად ვაყენებ საკითხს წინასწავლებზეც ეს საკითხი დავაყენე მაგრამ არანაირი რეაგირება არა ქალაქის მერისგან და საკრებულოს თავმჯდომარისგან პარკირების თემაზე რომ მოსახლეობა ერთის ორმაგ დუბლირებულ გადასახადს შემოსავლები არ შემოდის ქალაქის ბიუჯეტში პარკირებიდან არ არის მოწყობილი პარკირების ადგილები სათანადოდ არც ქვითრით არის უზრუნველყოფილი მოსახლეობა, არც ვიდეო კამერებით, არც დახაზული არის პარკირების ადგილები და ამაზე რეაგირება ნულია.